სასაცილოს ამახარებს. ძალი ძალი. ამ მარკა ხოჭო და ყველა უბედურე. სად აბა? ქვემოთ. სად მივაკლა? ენისთან. დავაი. დიაგონალზე ძალი ხელით. ხელი ძალი, ძალი ძალი, ვამუშავოთ, ვამუშავოთ, ვამუშავოთ. ნიკუ, შოთა ენერგიო, ხელი გაშალე. ლუკა, შკუდი გაჭიმე. ახო, ხელა გაშალე. ვიდა ზურგზე, ხა ზურგზე. ხელი ძალი, ხელი ძალი, ბავშვები, ბოლო დარჩა, ბოლო. გავიდა, რას მიგუმე. ახო, ენერგიულად, ორივე ერთად. ნიკუ, ორივე ერთად. ბავშვი. წუნა სორჩიო. მე მეოთხე უნდა ვქო. ხო, მიდი ვარ სამი. მაიცა მაიმუნო. გასმიეთ. შკოდით რა დაგვრა. შეიძლება. Dimitri, pindi gaviqata toaishi. Avdam gani ro. Avdam. Ashi chamsa, mara veraro. Agari, agari.